იცით როგორ იკერებოდა საქმეები ბაჩუახალაიას წინააღმდეგ? 2014 წელს ჩვენთან მოვიდა ადამიანი, გოდერძი ჯოლოხავა, ყოფილი პატიმარი, რომელმაც კამერის წინ ისაუბრა, როგორ ემუქრებოდნენ, როგორ აიძულეს მიეცა ინტერვიუ, მოგვიანებით კი ჩვენება ბაჩუახალაიას წინააღმდეგ. ამ სპექტაკლის სცენარისტები იყვნენ მაშინდელი იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი, ჟურნალისტი ირმა ინაშვილი და მთავარი პროკურორი არჩილ კბილაშვილი. ნახვა უნდაო, წულუკიანთან ვარ დაბარეულიო, ღამის 7 საათზე ავედით ჩვენ. ვინ დაგიკავშირე? ეს ირმა ინაშვილი. თვითონ დაგიკა? კი. შენ ნომერზე? კი. რო ავედით იუსტიციის სამინისტროში. ვის შეხვდით? კაბატონ თეა წულუკიანს. გამომელაპარაკა რაზე ვიჯექი, რამდენჯერ ვიყავი მასამართლე, რაზე ვიყავი. და მითხრა, რომ შენ უკან შებრუნებას არაფერი არ უნდაო. შენი წარსული ცხოვრებიდან გამომდინარეო, თქვი, რასაც ეს დაწერილი მას მაჩვენებდა ის ირმა ინაშვილი. დავთანხმდი მე, კარგი მეთქი, ჩავხდით კბილაშვილსაც პროკურატურაში, მე და ირმა, მაღანაც მითხრაო თეამო, რომ თანახმახარო და იტყვი მასეო და კი მეთქი. პრობლემა არ არის მეთქი და მასე როგორ იყო კონკრეტული საუბარი, როგორ თუ კი, როგორც რასაც მანახე დაწერილი. ანუ ბაჩუახალაია გეუბნებათ, კიდევ ერთხელ ვაკონკრეტებ, ჩვენ მოგცემთ დანასაკ, აგერ არის ოლიგ და მოკალი თუ აღიარებას არ გააკეთებს ეს პატიმარი. არსად არ წამომიღია, მაგით წავიკითხე რამოდენიმეჯერ. და რაღაცა მე შეცდომებს რომ შვებდი აპაუზებდა, ასეთი ფოტოაპარატი იყო ზუსტად შეიძლება ცოტა პატარა. და მე იმას ვიზამობ, მე თვითონ დავალაგებ რა როგორ. თუ ყავს ფიზიკურად ნანახი ბაჩუახალაია? ახლოდან? არა, მარტო ტელევიზორში.